Ჩვენი თანაქალაქები, ჯაზის ვირტუოზი, შესანიშნავი მუსიკოსი ვიტალი სამხარაძე და მისი მეგობრები, ქართული ჯაზისა და მსოფლიო ჯაზის შესანიშნავი წარმომადგენლები გვეპატიჟებიან ჯაზის უმშვენიერეს სამყაროში. Ნუ გაგაოცებთ, რომ დღევანდელ საღამოს მეუძღვები, ეს თვითონ ვიტალის დიდი სურვილი გახდა, ჩემთვის გასაგებია, რატომ აირჩია მან ენი არსენიძე დღევანდელი საღამოს წინამძღოლად, ეს ალბათ ნოსტალგია მის მშობლიურ ქალაქზე. იმ დროზე, როდესაც ვიტალი თითქნა ბიჭი, თითქნა ვიოლინოთი დარბოდა სამუსიკო სკოლის დერეფნებში, შემდეგ უკვე სამუსიკო სასწავლებლის სტუდენტი, თავს აფარებდა რომელიმე კლას, ვინაიდან მისი პედაგოგი, შესანიშნავი მუსიკოსი იაკობ მელამერსონი მას უბრძალავდა იმპროვიზირებას. Არადა, იმპროვიზაცია ვიტალის სამყარო და სტიქია იყო. ის აკეთებდა პაგანინის, მოცარტის, ბეთჰოვენის, ბახის იმპროვიზაციებს. Და სადაც კი თავისუფალ კლასს ნახავდა, იქვე შეაფარებდა თავს. Ძალიან ხშირად ის ჩემი კლასის სტუმარი იყო მის მეგობრებთან, დათო ნაჭყვებიასთან და უჩა კორძაიასთან ერთად, სადაც შეეძლო საათობით დაეკრა. Განსაკუთრებით კი ჩვენ ძალიან გვიყვარდა მონტის ჩარდაში, რომელსაც ეს სამეული ასრულებდა. ვიტალი, ვიდრე ჯაზის ვარსკვლავი გახდებოდა, მან საკმარისად დიდი გზა განვლო, განვლო გზა კლასიკოსის შემსრულებლისა ვიოლინოზე, დაამთავრა წარჩინებით ქუთაისის სამუსიკო სასწავლებელი, შემდეგ თბილისის სახელმწიფო კონსერვატორია, სავირნო სკოლის ისეთ უდიდეს წარმომადგენლებთან, როგორიც ქალბატონი მარინა იაშვილი და თამაზ ბათიაშვილი. მიუხედავად იმისა, რომ ის შესანიშნა წარჩინებულ სტუდენტთა რიგებში ირიცხებოდა, იმპროვიზაცია იქაც იყო მისი სტიქია. Და საერთოდ იცით, ჯაზურ სამყაროში ცხოვრობდა ვიტალი, როგორც მუსიკოსი თავიდან ბოლომდე. Და ერთი იგონებს ის ერთ კურიოზულ შემთხვევას. სახელმწიფო გამოცდაზე, კონსერვატორიის დამამთავრებელ კურსზე უკრავდა ჩაიკოვსკის სავირნო კონცერტს. მოგეხსენებათ, ეს ვირტუოზის შემსრულებლების რეპერტუარია და უეცრად მას დაავიწყდა კადენცია. რაქნას არ უნდა გაჩერდეს. ამ დროს მიანება თავი ჩაიკოვსკის და დაიწყო ვიტალი სამხარაძის მუსიკა. უკრავს იმპროვიზაციას მანამ, სანამ არ გაახსენდა კადენცია. მაშინ გამოცდა სტურმე სათავეში კომისიის თავმჯდომარედ მოწვეული იყო გამოჩენილი ვიოლონჩელისტი მოსკოვიდან. მიუხედავად იმისა, რომ ის შესანიშნავად იცნობდა სავირნო რეპერტუარს, ნუ მთლად არ დაუჯერა მის ყურებს და ბოლოს თუმე ვიტალის კითხა გამოცდების შემდეგ. ვიტალი, ახალგაზრდა, თქვენ რა კადენცია დაუკარით? Არადა, ცნობილია ორი რედაქციით ეს კადენცია, ვენიავსკისა და ოისტრახის. ვიტალი არ დაბნეულა და უპასუხია. იცით რა, მე მივაკვლიე ოისტრახის კადენცია, ოღონდ ხელნაწერის სახით და ის შევასრულეო. ეს მხოლოდ მისი ონავრობის ამბავი ქართველმა ვიოლინელმა იცოდნენ, რომლებიც მაშინ საგამოცდო კომისიაში იჯდნენ და უსმენდნენ კურსდამთავრებულებს. ვიტალი საოცრად მაძიებელი ბუნების ახალგაზრდა იყო, რადგანაც მისწრაფოდა ყოველთვის თვითდამკვიდრებისაკენ, დამოუკიდებლობისაკენ. და ამან განაპირობა ის ფაქტი, რომ 76 წელში მან აიშემა უნდა წავიდე ივან ფრანკოვსკიზე, გემზე, რომელიც თებობის ივლივ მოგზაურობდა და უნდა წავუკრა საიატრატო ახალში. მაგრამ თითის პარტიდა რა ბიოგრაფზე და თითი მან რაღაც
Pirmali premia miigo ragat sashvalo donis polonelma meviolinem, romelsats Ivan Frankovskize ragat saotsrat sazeimo shekhvedra moutsges. Am meviolines daukras 24 kaprisi kapaganinisa da Vitalis armotsonebia da gaubrazdio ese miago. Polinos da me daukari. Es paganinis konkursis laureati batuni milioane, șase patrule, sunt da în afară, nu mi dau niște metode o parte, admiria. Da, un pic haos, mi se biografie și așa fel. Da, vi dau un dastin așa, pentru că ce-mi lăsau, va și romi mașini, nu știu, romi cu etro da, ca de roboți. Clasicos ma me violine, violine za șem srulebelma, da ce-mi tas avut piro, ragața e schvastil și mi-au celebrat unde da, fte titi. Da, misma talismeva, arăciulevna șomis mogareobam, tavisi gaidana. Tumca, jazzis samqaroshi, vidre mohteboda, man ragat mosinja kidev tavis tavi, svadesva kolektivebshi, unda aghinishnos rom is ukravda svadeshobis Kutaishits, manamde Tbilisi, soret ai im jazzmenebtan, romlebis dges tkvens cinashes ardgeben es Othar Magradze, Dato Jafaridze, Gia Salaghishvili, magram is Kutaishits dabrunda konservatoriis damtavrebis shemdeg, mis ojakhshi da ak sheudga moghatseobas ukravda ფაზიში ვაჟა აკუბარდიას ხელმძღვანელობით ფუნქციონირებდა ეს კოლექტივი თქვენ კარგად მოგეხსენებათ. შემოვლილი აქვს საბჭოთა კავშირის თითქმის ყველა რესპუბლიკა და მისი დაუდეგარი ბუნების გამო სხვათაშორის რამდენიმე ხნით, დაახლოებით 3 წლით ის მუსიკას ანებებს თავს და მიდის ლენინგრადში უკვე ამჯერად საქმიანი ადამიანის ისე ვთქვათ პოზაში გვევლინება. Და აქ მოხდა საოცრება. ის 99 წელს turistat avida Pinetshi, nu pe mașină de Leningradidan Pinetshi gasula, turistat ar fi să zneli să acme ego. Da, sulia ce am spus, mohta jazz club și rogor turisti, da, mi vida de taugra chitarase. Nu rasa curvelia, este turme manarski i sodarum, mis ahmucinda, Helsinki's Ertert upirveles jazz club și s-a dat varsclavebi i primebune. Mașin am vidali să improvizire, bas improvizați u gamusla, se treboda Helsinki, MTV sa cutari corespondente, romi mas daudu Helsinki-leba. Magram, sertot vidali schoureba și gadam scoti roli tamasha Adamianma, romultanac, vidali tanam șromulops tremde. Esaris Jurgi Gangasi, menedžeri da vidali sakutari bendis romelsats is khemzvanelobs Pinetshi basisti. Mati tanamshromloba soret ai im zlebshi daiqo 90-ian zlebshi orger khelshekulebis shemdeg mesame zels ukve vidalis aracheulebrivi statusi mienija. Mas sheudzlia Pinetshi ichorobs tavisi chkhovrebis bolomde ise rom ar dastmos sakartvelos მოქალაქეობა. Აი ამ სტატუსით ცხოვრობს ვიტალი დღეს ფინეთში. ვიტალი გახლავთ სხვადასხვა მას ხელეწიფება ყველა სტილი, მაგრამ ძირითადად ტრადიციული ჯაზის მიმდევარი, კლასიკური ჯაზის მიმდევარი და მისი კერპი ამ თვალსაზრისით გახლავთ ამ ჟანრში ერთადერთი კლასიკოსი შემსრულებელი სტეფან გრაპელი. Და უნდა ითქვას, რომ ვიტალის წილად ხვდა ბედნიერება, რომ მას პირისპირ შეხვედროდა 1994 წელს. Მათ ერთად დაუკრეს ორ ჯაზ ფესტივალში და ვიტალიმ თავისი უდიდესი თაყვანისცემა ამ დიდ მაესტროს იმითაც დაუდასტურა, რომ აჩვენა ნოტები გრაპელის სტილში. Და ამ ხცოვან ვიოლინეს, მაშინ კი დაუდევს თავისი ვიოლინდა უთქვამს, მე ძალიან ბედნიერი ვარ, მე შემიძლია ახლა მშვიდად წავიდე ამ ქვეყნიდან, რადგან მე უკვე მყავს ჩემი მიმდევარი. Ამის შემდეგ მათი თანამშრომლობა ერთად მათ უნდა დაეკრათ მოსკოვის თეატრალური საზოგადოების მოწვევით 95 წელს ხელშეკრულება დადებული იყო, მაგრამ თვითონ აი მოსკოველთა ინიციატივით რაღაც იქ დაირღვა და ეს კონცერტი არ შედგა. შემდგომ დიდ მაესტროს გაუკეთეს
საკმარისად რთული ოპერაცია, ის ახლა ინვალიდი გახლავთ და საგურებელია წლის გამოდის ხოლმე სცენაზე და უკრავს. Da, Vitalim ძალიან ბევრჯერ დაუდასტურა მას თავისი ერთგულება და ახლა გამოდის წიგნი Vitalis მეთოდური შენიშნებით, რომელსაც ქვია გრაპელის სტილი. Ახლა იმ საღამოს შესახებ, რომელზედაც ჩვენ და თქვენ მოგვიძანით დღეს დიდი სიამოვნებით. Ეს იდეა სრულიად შემთხვევით დაიბადა. Vitalis ძალიან ბევრი მეგობარი ჰყავს ქალაქში, მისი თანამოაზრეები, მუსიკოსები, რომელთან ერთადაც მას გაუტარებია მისი ბავშვობა, სტუდენტობის საუკეთესო წლები, მისი ოჯახი ხომგულუხი მას პინძელი იყო ამ ახალგაზრდებისათვის და Vitalis ჩამოსვლა და ეს ოჯახი ყოველთვის ივსება ამ ახალგაზრდებით. Და სწორედ აი ერთი 10-ოდე დღის წინ მასთან შეიკრიბნენ, საუბრობენ მომავალ გეგმებზე და უცებ ჩაქრა შუქი. Ну რა უნდა გააკეთოს მუსიკოსმა უშუქობის დროს? Დაიწყეს იმპროვიზაცია. დაიწყეს იმპროვიზაცია, რომ მოდი აი ეს საღამო, ეს იმპროვიზაციული საღამო გადავიტანოთ სცენაზე. Და აი ესე შედგა დღევანდელი შეხვედრა Vitalis Amkharadze-სა და მის მეგობრებთან. Ასე რომ სცენაზე უხმოს